ჩვენთან არის ღმერთი. ლუკას სახარების თავი წავიკითხე ჩვენ, იგავი, რომელიც ძალიან ცნობილია. თვითონ იგავი გვეუბნება, როგორი უნდა იყო და როგორი არ უნდა იყო. ამ იგავს ეწოდება უგუნური მდიდრის იგავი. ძალიან მოკლედ ხრობაა. ერთ კაცს მოვიდა იმდენი მოსავალი, რომ იფიქრა, სად უნდა დავიუნჯო იგი. და თქვა საკუთარ გულში, დავანგრევ რაც მქონდა და დიდ ბეღელს ავაშენებ, სადაც მთელ ჩემს სამკვიდრებელს დავდებ და ჩემ სულს ვეთყვი. მრავალი წლის განმავლობაში იხარე, იშვებდი, რადგანაც უდარდელი ცხოვრება გელოდება. და ღამით გამოეცხადა ღმერთი, ეუბნება, უგუნურო, აიმიტოა უგუნური მდიდრის, აქედან გამომდინარე, მაცხოვრისეული სიტყვებიდან უგუნურო, დღეს რო სულს წაგართმევენ შენ, ვიზღა დარჩება ეს შენი სამკვიდრებელი. და დანასკვი ამ თხრობისა არის ესეთი, ასე დაემართება ყველას, ვინც ღმერთში კი არა, უბრალოდ მდიდრდება. მე დაახლოებით ესეთი თხრობაა. ეხლა კითხვა იბადება ხოლმე ადამიანებში, რომ ეხლა თხრობა გასაგებია, ძალიან მარტივი, გასაგებად თქმული, მოკლედ, ლაკონურად, როგორი უნდა იყო, როგორი არ უნდა იყო, გასაგებია. მაგრამ 10 მცნებაში რო არ ხვდება ესეთი მცნება, არ იყო მდიდარიო, ამას რა უღოთ? ჩვენ ხო ვიცით, რომ 10 მცნებაში არის მთელი ჩამონათვალი ცოდვებისა, დამღუპველი ცოდვებისა, როგორი არ უნდა იყოს ადამიანი. და იქ რო არ არის ეს ნათქვამი, რომ ესეთი უდარდელი როცა ხარ წარწმდებიო, მაშინ რა უშველოთ ამას? რატოა ეს კაცი ცუდი? რატოა უგუნური კაცი? დღეს 21 საუკუნეში, ალბათ ყველა საუკუნეში, მაგრამ დღეს განსაკუთრებით. კაცი, რომელიც ესე ცხოვრობს, იტყვია, რა წარმატებული კაცი არისო, რა ჭკვიანი კაცია, დიდი მოსავალი მოიტანა და ფიქრობს, სად დავიუნჯო იგი, რა არის ამაში ცუდი? თითქოს არაფერი, მაგრამ უგუნური მდიდარია თურმე, მაცხოვრისეული თქმის მიხედვით. ცუდი არ გაუკეთებია, მაგრამ წარწმენდის შვილია. რატო? რატოა დაყენებული სახარებაში ესე მკვეთრად ეს საქმე? შეიძლება ითქვას, რომ ეს იგავი იმდენად მკვეთრად აყენებს ამ პრობლემას, რომ დანარჩენი თხრობა სახარებისეული ესე მკვეთრად არ აყენებს. შეიძლება არც ერთი იგავი დანარჩენი მაცხოვრისეული არ მოგვითხრობს აი ამ პრობლემაზე. კაცს გამდიდრებულს დარდი არ აქვს, დაიუნჯა, არ წერია რომ მოიპარაო, არც მოტყუებით არ მოუყანია ეს თავისი სარჩო საბადებელი, არც ყაჩაღობით. ცუდი არ გაუკეთებია მოკლედ. და არის უგუნური, წარწმენდის შვილი. აი დილემა, აი შეკითხვა, რატოა ესე? და თურმე წმინდა მამათა ნაშრომების თანახმად ეშმაკის გარდა ყველაზე დიდი მტერი ვინ არისო, როცა ეკითხებიან პაისი ათონელს. ხა ეშმაკზე დიდი მტერი ვინ უნდა ყავდეს კაცს? მტერი კაცობრიობისა პირველი ნომრით დაყენებული არის ეშმაკი. და ამაზე დიდი მტერი ვიღა უნდა ყავდეს, ეკითხებიან პაისის. და ამბობს ესეთ რამეს, რომ გარდა ეშმაკისა ყველაზე დიდი მტერი კაცობრიობის არის ამაწუთი სოფლის სული. სული რაღაცა ის განყენებული რაღაც სული კი არა. წუთი სოფლის კაცი რო ხარ შენ. აი მატერიალისტი რო ხარ. ეს ცხოვრება რო გგონია მხოლოდ და მხოლოდ ნამდვილი ცხოვრება. თურმე
ეშმაკზე უარესი ყოფილა ეს. ათეიზმი და მატერიალიზმი ხო უბედურებაა. და ეს ყველაფერი თურმე დაბადებული არის ამ წუთი სოფლის სულიდან გამომდინარე. წუთი სოფლის სული ცხოვრობსო კაციო. წუთი სოფლის კაცი არისო ესო. ამო კაცი არისო ამბობენ ადამიანები. ლუარსაბი ხშირად მოგყვავს. წუთი სოფლის კაცი. ესე თქვა ათონელმა პაისიმ და ცოტა რომ გავავრცოთ ჩვენი საუბარი თუ რა არის უბედურება აი ამაში რა ჩვენ ვილაპარაკეთ. მინდა გავიხსენო იყო ესეთი მე-20 საუკუნეში მცხოვრები უდიდესი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი უდიდესი მწერალი ძალიან ნაკლებად ცნობილია საქართველოში, იმიტომ რომ ეს კაცი არ არის თარგმნილი ქართულად, რამოდენიმე ნაწარმოებია მხოლოდ და მხოლოდ. ბავშვების მწერალი იყო საბავშვო. თუმცა მხოლოდ საბავშვო წიგნებს არ წერდა. ძალიან ღრმა ღვთისმეტყველო ფილოსოფოსი კაცი იყო ეს. ამის გვარი არის ლიუისი. ნარნიის ქრონიკები თუ გაქვთ ნანახი ან წაკითხული, საბავშვო ფილმია თითქოს, მაგრამ ძალიან ღრმა შინაარსის მქონე, იქ ლომი ქრისტეს სიმბოლოა და ასე შემდეგ. საბავშვო მწერალია თითქოს. მე-20 საუკუნეში მცხოვრები. ინგლისელი კაცია. და მათ შორის ამ ნაწარმოებთა შორის აქვს დაწერილი ბევრი მნიშვნელოვანი, რომელსაც ვერ შევეხები, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ახლა ამ თემასთან დაკავშირებით ერთ-ერთი გამახსენდა, რომ აქვს დაწერილი ესეთი წიგნი ბალამუტის წერილები. ბალამუტი ამ შემთხვევაში არის უფროსი ეშმაკი, გამოცდილი ეშმაკი, რომელიც რექტორია თავისი სასწავლებლისა, ესეთი მხატვრული ფორმა აქვს შერჩეული, რაღაცა ისეთი საბავშვოთან გასაგები რო იყოს ადამიანისთვის, საბავშვო ლიტერატურა არ არის ახლა რასაც ვამბობ, მაგრამ რადგანაც მიჩვეულია ესეთ ხრობას, ყოველთვის მისი აზრები ფილოსოფიური შეფუთულია აი ესეთ ზღაპრულ ჩარჩოში. და ამბობს ესეთ რამეს. ეს ბალამუტი არის დიდი ეშმაკი, რომელიც წერს პატარა ეშმაკს გამომცდელს 31 წერილს. ურთულესი წერილებია მართალი გითხრათ, მოგონილი რა თქმა უნდა, ახლა ეშმაკი როგორ დაწერს, მაგრამ ამან რა ჩადო ამ 31 წერილში ამ ავტორმა, რომ როგორ აცტუნებენ ზოგადად ეშმაკები ადამიანებს. ესე იგი ეს რექტორი ამ სასულიერო აკადემიის ეს ბალამუტი არიგებს სტუდენტს, პატარა ეშმაკს გამომცდელს, როგორ უნდა აცტუნოს ადამიანები. პირველი წერილი. ამბობს ესეთ რამეს. შენ თუ ესე იგი დიდი ეშმაკი ეუბნება არიგებს ჭკუას. შენ თუ გგონია რომ ადამიანებს დღეს მე-20 საუკუნეში ესე იგი აცტუნებ მატერიალიზმითა და ათეიზმით, ძალიან ცდები. ადრე შეიძლება ეგეთი რამე ყოფილიყო, ლიტერატურა არ არსებობდა იმდენი. დღეს ყველაფერი იბეჭდება. ადამიანი დაფიქრებული, ყველა ადამიანი თუ დაფიქრებულია ოდნავ და წარმავლობაზე რაღაცნაირად მეტნაკლებად ფიქრობს და თუ კი ნამდვილი მეცნიერია იგი და მეცნიერება ნამდვილი ჭეშმარიტად აინტერესებს, ის აუცილებლად ღმერთამდე მივა. შენი დავალება ჩემგან ის კი არ არის, რომ მატერიალიზმი ასწავლო ადამიანებს. ათეიზმი ამაზე დიდი დაცემულობა რაღა უნდა უკადაგო. ხო, თითქოს ეს იწყება, ამიდან იწყება, როგორც დოსტოევსკი იტყოდა, თუ კი ღმერთი არ არის, ყველაფერი შესაძლებელია. ესე იგი, ათეიზმი უნდა ასწავლო, რომ ყველაფერი შესაძლებელი გახდეს ადამიანისთვის. ფაქტობრივად ესია. მაგრამ ლუისი უფრო ღრმად მიდის აქ. და ამბობს, რომ მატერიალიზმს და ათეიზმს უასწავლი. არ დაგიჯერებენ, ჭკვიანები არ დაგიჯერებენ, მაგრამ ჩვენი პაციენტები ხო ჭკვიანებიც უნდა იყვნენ. ჩვენი პაციენტი ნიშნავს ადამიანები. ხო, ჭკვიანებიც უნდა მოვახვედროთ იქ ჩვენი მამის სამკვდრებელში. ჯოჯოხეთში ესე იგი. და უნდა იმუშაოთ ცოტა სერიოზულად შენ.
და აბა რა რითი უნდა აცდუნო ადამიანი? თუ მატერიალიზმით არა, თუ ათეიზმის ქადაგებით არა, აბა რითი უნდა აცდუნო ადამიანები? და ამბობს ეს ბალამუტი, რომ ადამიანს შთაუნერგე ის, რომ ის ცხოვრება, სადაც ის იმყოფება, არის ყველაზე ნამდვილი ცხოვრება. გაზეთების კითხვა, ყოველდღე ჭამა-სმა, ძილი სამუშაო, ცოლ-შვილი. მეტი არაფერი არ ასწავლო ამას. აი ეს რუტინა თუ მან დაიჯერა, რომ ნამდვილი ცხოვრებაა და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფასეული ცხოვრება. დანარჩენს თვითონ გააკეთებს ეს კაცი. ათეისტის თვითონ იქნება და მატერიალისტის თვითონ იქნება. თვითონ გამოიგონებს რა უნდა აკეთოს. თავარია შენ ფასეულობა შესთავაზე. რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყოველდღიური, რუტინული, სამსახური ჭამა-სმა გამრავლება. მორჩა. ზეცაში, სულიერება, პატიოსობა დაავიწყე ეს. თვითონ გახდება ის მატერიალისტის და ათეისტის. და თვითონ ეს დიდი ეშმაკი იგონებს თავის ისტორიას, პატარა ეშმაკ უნდა რო იყო ჯერ კიდევ. ჯერ ესე იგი დოქტორი თუ რო არ იყო ეშმაკებისა, პატარა სტუდენტი რო იყო, მაშინ აი ამ ხანას იხსენებს და ამბობს ესეთ რამეს. მე მყავდა ერთი პაციენტი, ერთი ახალგაზრდა კაცი, რომელიც 20 წლის განმავლობაში ჩემი ცხვარივით იყო, მწყემსი ვიყავი მისი 20 წელი. ერთხელაც შევიდა ეს კაცი ბრიტანეთის ბიბლიოთეკაში და ჩვენი მტრის წიგნის შეხვდა მას. ჩვენი მტრის ნიშნავს ღმერთის, საღვთისმეტყველო, სიღრმისეული ლიტერატურა. შეხვდა მას და მე შევძრწუნდი, რომ დავხედე ამ წიგნს, სერიოზული ხალხის დაწერილი იყო, რომლებიც ჩვენი მტრის სამყოფელში იმყოფებიან. ესე წმინდანები არიან ისინი. და ეს არ მომეწონა მე. დაიწყო ამ კაცმა კითხვა. კითხულობს და ჩვენი მტერიც იქვე გამოჩნდა. ესე ღმერთიც იქვე გამოჩნდა ამბობს. და ეუბნება, ნახე, როგორი მნიშვნელოვანია, მანამდე შენ თუ მატერიალისტი იყავი რაღაცა, იმიტომ 20 წელი ხო ამის პაციენტი იყო, რომ წიგნი ჩაუვარდა ხელში და გამოფხიზლება დაიწყო ამ წიგნის მეშვეობით ამ კაცმა. და მე შევძრწუნდი, იმიტომ რომ 20 წლის სამუშაო წყალში მეყრებოდა. და შევთავაზი აზრი ესეთი. ხოქშია შენ, დაანებე თავი. მერე გააგზელე. რა დროს ეგარი? და ამან დამახვედრა თავისი აზრი პაციენტმა, რომ არა, ეს უფრო მნიშვნელოვანია. მერე შევჯამ საჭმელს. მერე შემოუტრიალე მე ეს საკითხი ჭამასმისა და ესეთი აზრი ბუბოძე მივაწოდე. არ ეკადრება ამ წიგნს სარიელ კუჭზე კითხვა. ეს დამიჯერა. მართლა თქვა რომ არ ეკადრება. ნამდვილად მნიშვნელოვანი წიგნია ის. და გავიდა თუ არა ამ ბიბლიოთეკიდან და შეჭამა ორი ლუგმა. უცბად მის გარშემო ადამიანები, გაზეთის გამყიდველი, იქ ავტობუსი, იქ უბრალო ხალხი შეხვდა, ასე შემდეგ და გაერთო ამ წუთისოფლის გართობანაში. ავიდა ავტობუსში და წავიდა სახლში. აღარ დაუბრუნდა ამ წიგნს. და საკუთარ თავს ეუბნებოდა 1000 სულელი რაღაცას წერსო. თავარია ნამდვილი ცხოვრებით ვიცხოვრო მე. პაციენტი ეუბნება თავის თავს. ნამდვილი ცხოვრებით ვიცხოვრო. 1000 გიჟი რაღაცას წერს. რა დროს ეგ არის? და დღეს ეს პაციენტი ბალამუტი ამბობს. განისვენებს იქ, სადაც მამაჩვენის სამყოფელია. დააგვირგვინა თავისი მუშაობა. რისი თქვა გვინდა, რომ დაუბრუნდოთ ისევ იმ იგავს? თავარია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თავარია ადამიანმა ჩათვალოს, რომ ეს ცხოვრება, რაც გარშემო არის, ის გართობანები,
გართობანა მაინც და მაინც კომპიუტერის თამაში კი არ არის. ყოველდღიური გართობანა ტყუილი ურთიერთობები ადამიანებთან ხშირად 1000 სისულელით დაკავება ტვინისა ეშმაკის პირველი ნომრის ხრიკია. თვითონ ადამიანი ხდება ეშმაკისეული, როდესაც ასეთი ცხოვრებით მცხოვრობს, მხოლოდ და მხოლოდ ეს არის ფასეული. ჭეშმარიტი ცხოვრება, ნამდვილი ცხოვრება ეს არის, დანარჩენი არის მეორე ხარისხოვანი. აი, როდესაც ადამიანი ეს უგუნური მდიდარი, მდიდარი არ იყოს კაცი, უგუნური იყოს ამ მატერიალური ცხოვრებით, ინუგეშებდეს. ჭეშმარიტი ცხოვრება ეს არის მხოლოდ. მეტი ფასეულობა მე არ ამჭირდება. როდესაც ადამიანის შეგნება აქამდე მივა თურმე, თვითონ არის უკვე გარკვეულწილად მატერიალისტი, ღმერთი ჭირდება თუ სწამს ისევ მატერიალური კეთილდღეობის გამო და არა იმ ფასეულობების გამო, რაც არამატერიალურია და ღმერთი საერთოდ არ ჭირდება. თუ ჭირდება გართობანას გამო. მატერიალისტი, ათეისტი სინამდვილეში და ეშმაკის ლუკმა, როგორც პაისი იტყვის, ეშმაკის გარდა მტერი ადამიანის არის წუთი სოფლის სული. როდესაც ადამიანი თვითონ ქმნის თავის ათეიზმს, მატერიალიზმს და ყველა იმ აღვირახსნილობას, რაც შეიძლება გამოიგონოს ადამიანმა. რატო? სანამ ცოცხალი ვარ, იქამდე უნდა გავერთო ამბობს კაცი. უნდა მოვასრო. ნამდვილი ცხოვრება ხო ეს არის? და თუ ნამდვილი ცხოვრება ეს არის, მაშინ მე მაქსიმალურად უნდა ავიღო ცხოვრებისგან ყველაფერი. აბა რატო არ უნდა ავიღო სხვაგვარად? და ვარდება 1000 გვარ გაუკუღმართებაში. აი როგორი ფაქიზი ამბავია. ეშმაკი არ ჭირდება ამ შემთხვევაში ადამიანს. საკუთარი თავის უნდა ეშინოდეს ესეთ აზროვნების მქონეს, რისგანაც დაგვიფაროს ღმერთმა. დაგლოცოთ ღმერთმა და ჯვარი გვეწეროს. ყველას გული გონიერი მოქცეს უფალმა. აიხარეთ.